ნებისმიერი სახის სიკეთეს რომ ვაკეთებთ, შეიძლება იყოს ის უანგარო, იმ კუთხით, რომ იპიროვნებისგან აღარ ველოდო, მაგრამ უანგარო არ არის იმ კუთხით, რომ მე საზოგადოება დამიკრავს დაშს. ესეც ხო ანგარებაა ერთგვარი. აუცილებელი ხო არ არის, რომ ის მატერიალური სახით გამოვლინდეს, ან კონკრეტულად იმ პიროვნების მხრიდან დამიბრუნდეს, არამედ ეს არის ჯილდო საზოგადოების მხრიდან მოწონება ჩემი საქციელის. ანუ საეკლესიო ტერმინი რო გამოვიყენო, ამას ქვია პატივმოყვარეობა. პატივმოყვარეობა. ანუ პატივს რომ ეძებ ადამიანი. ანუ სიკეთეს აკეთებ იმიტომ, რომ პატივისცემა დაიმსახურო საზოგადოებაში. და ასე ბევრი სიკეთე კეთდება. ანუ ყველანაირი სიკეთე არ არის დაკავშირებული რაღაც მატერიალურ კეთილდღეობასთან, ჯილდოსთან. მაგრამ ყველანაირი სიკეთის უკან დგას პატივმოყვარეობის ბნება, რომელიც გეუბნება, რომ აი შენ რომ გააკეთე სიკეთე, ხალხი მოეწონება, დაგიფასებენ, შეგაქებენ, პატივსაცემი პიროვნება გახდები და აი ეს საფრთხე ყოველთვის არსებობს.